ქართული ოცნების მოსვლის დღიდან ინერგებოდა ეს სიძულვილის ენა, რამაც გამოიტანა შედეგი, ჩვენ კარგად ვიცით, როგორ იყო მიზანმიმართულად, თუნდაც გვახსოვს სიტყვები გატყავება, დახოცვა, ჩაქოლვა და ყველა ვიცით ამ სიტყვების ავტორები. აქეთ ცალკე მხრიდან ეკლესია ტანდემში სახელმწიფოსთან ერთად ახორციელებდა იგივე სიძულვილის ენას ნერგავდა პირდაპირ ამბიონიდან, როცა ერთ-ერთი მაღალი იერარქი პირდაპირ ასე რბილად რო თქვა, ლანძღავდა წინამთავრობას, რაც ჩემის აზრით, როგორც თეოლოგისთვის და არ არის მისაღები და მე მგონი არავის არ არის ეს მისაღები, რომ ამბიონიდან სიყვარულის ნაცვლად სიძულვილის ენა იქადაგებოდეს. იყო ასევე იმავე პიროვნებისგან მთავრობის დაშინების მცდელობაც 17 მაისის მერე, რა თქმა უნდა, მეუფე იაკობზე მოაქვს აქ საუბარი. აი ასე ნაბიჯ-ნაბიჯ, ნელ-ნელა მოვედით იქამდე, სადამდეც მოვედით. ამას რატო გაუსი ეკლესიას ხაზი? იმიტომ რომ ეკლესიამ უდიდესი როლი ითამაშა. მე მანამდე ესპანეთში ცხოვრობდი და რო დავბრუნდი ესპანეთიდან, პირდაპირ ჩემი რეაქცია რაც იყო, რომ აქ იყო მომხდარი უბრალოდ ცოტა რელიგიური რევოლუცია, რელიგიურ რევოლუციასავით, იმიტომ რომ როცა ამბიონებიდან გიქადაგებენ მთავრობის შეცვლას და როცა ეკლესია ასე ინტენსიურად არის ჩართული მთავრობის შეცვლაზე გადართული, რაც მისი საქმე ჩემი აზრით არ უნდა იყოს, ეს ძალიან ცუდია. ისევ დაუბრუნდები კრიმინალს, თავზე გვახვევენ რაღაც გაურკვეველ ციფრებს, რაღაც გაურკვეველ სტატისტიკებს, რაზეც მე შემდგომში ქალბატონი თამარი ისაუბრებს. ხდება შემდეგი, რომ მივედით 30 სექტემბრის ღამე, რაც მოხდა ყველამ ვიცით, 30 სექტემბრის ღამე მე წინა ბრიფინგზე ვთქვი, რომ გამეორდება და ეს არ იქნება საბოლოო 30 სექტემბრის ღამე, იქნება ბევრი 30 სექტემბრები. აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ბატონი პრემიერი, ბატონი ჭიკაიძე მიზანმიმართულად ახორციელებენ აი ამ პატარ-პატარა ჯგუფებით, თავისი არასამთავრობო ორგანიზაციებით, სოკოებივით რო ამოვიდა ეხლა, იმიტომ რომ არავის არ ეგონოს პიკასოს კლუბი გუშინდელი დაფუძნებული 24 წელია, პიკასოს კლუბი 25 წელია რაც არსებობს, უბრალოდ თბილისის ოფისის გახსნა მოხდა და რეგისტრაცია სულ რაღაც 4-5 თვის წინ და აი ეს გუშინდელი სოკოებივით აღმოცენებული ორგანიზაციები დარბიან და მუქარ-მუქარ გვამყოფენ და კაი სიტყვებით გვემუქრებიან ყველგან სადაც შეუძლიათ, ხან ტერორისტებს გვეძახიან და ხან ქვეყნის დამანგრეველებს და ამ დროს რა ხდება? ამ დროს აყაჩაღებენ სადარბაზოსთან გოგოებს, აუთოვებენ ბავშვებს, პირდაპირ ბრუნდებით 90-იან წლებში, რაზეც არ შეგვიძლია პიკასოს კლუბი აი ასე ვიჯდეთ, გულზე ხელდაწყობილება და არაფერი არ გავაკეთოთ, არაფერი რეაქცია ამასზე არ მოვახდინოთ. რა თქმა უნდა, პიკასოს კლუბი დღეიდან ყოველ ასეთ შემთხვევას, ყოველ ასეთ ფაქტს, სათანადო რეაქციას მისცემს, სათანადოდ გასცემს პასუხს, არავის არ ეგონოს, რომ შეუძლია აი ასე, აი ამ $150 ეგრეთ წოდებული ნასეთგა აგენტებით ასე მანიპულირება გააკეთოს და ხალხი დააშინოს და კარგად მახსოვს ერთ-ერთ ბოლო აქციაზე, რომელიც ორში იყო დაანონსებული, ერთი მაღალი ვაჟკაცი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროსა კარგად თანამშრომლობაში არის შემჩნეული, პოლიტპატრიუმის სტატუსით გამოშვებული, როგორ ჩვენ ერთ-ერთ წევრს, პიკასოს კლუბის წევრს აი ესე ანიშნებდა ყელის გამოჭრით, მელორ ვაჩნაძეს, რა თქმა უნდა. მელორ ვაჩნაძე? აგენტი კი თანამშრომელია პირდაპირ. მე მგონი მინისტრის მოადგილეა. მელორი როგორ შეიძლება? მელორ ვაჩნაძე აგენტი როგორ შეიძლება იყოს გენაცვალე? მელორ ვაჩნაძე მე მგონი აქ ეთყავს აგენტები. რას ლაპარაკობ? მელორ ვაჩნაძე არ არის. აგენტები არიან, აი ძალიან ბევრი არიან, მოკლედ. მაგათ გვარებსაც მოვადრო, როცა გავასაჯაროებთ და ვიტყვით, ხო? თორე მელორ ვაჩნაძე პირდაპირ ვერ ხედავთ თებერვლის აქციებზე, რაც მოხდა ადრე. თებერვლის აქციას ვიძახი ბიბლიოთეკასთან პირდაპირ მელორი კურირებდა, ახალი გამოშვებული მელორი კურირებდა, პოლიციას პირდაპირ უთითებდა საათ როგორ ანაირად უნდა მოწყობილიყვნენ და ეს კოლექციაზე ასე ხდებოდა, რომ რაღაც რომელიღაც ორგანიზატორი ხალხურ კოლექციას
კი ორგანიზატორი, მაგრამ როცა ორგანიზატორი პოლიციას მიუთითებს, იცით რა არის? როცა კი, რა თქმა უნდა. კი, მაგრამ იცით რა არის? ერთ რამეს ეხლავე მაგაზეც გაგცემთ აუცილებლად პასუხს, აუცილებლად უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი დავამატებ ამას, რომ მელორ ვაჩნაძე არ არის უფლებამოსილი, არ ვიცი თუ გახდა, მაშინ გაგვიცხადოს, რომ პოლიციას მიუთითოს რა უნდა გააკეთოს და რომელ რიგში ან რომელი გასასვლელი ჩაკეტოს და რომელი გახსნას. მაგაზე არ არის უფლებამოსილი და მაგაზე ვამახვილებ ყურადღებას, რომ ნაციონალების დროს მე გაგცემთ პასუხს რა ხდებოდა. ნაციონალების დროს ხდებოდა ნგრევა, 9 წლიანი ნგრევა, ნამდვილად ხდებოდა 9 წლიანი ნგრევა, რასაც ხელებს წერდა არ უარყოფ, ოღონდ ნგრევა ხდებოდა კრიმინალის, ნგრევა ხდებოდა მეკრთამეობის და აი ესეთი მანკიერი პრაქტიკის, რაც კარგად გემახსოვრებათ, არ ვიცი თუ თქვენი ასაკები, მაგრამ მე მგონი უნდა იყოთ იმ ასაკის ხალხი აქ ამ დარბაზში, რომელსაც კარგად ემახსოვრება რა ხდებოდა 2003 წლამდე, როცა სახელმწიფო საერთოდ არ არსებობდა, არანაირი სტრუქტურა არ არსებობდა სახელმწიფოებრივი, ელემენტარულად პირველი ბრიფინგი რო ჩატარდა მერიაში, მაშინ გიორგი შერაძის შემცვლელმა გიორგი შერაძე იყო შევარნაძის დროს მთავრობის პრემიერი და შემდეგ ბიძინა ბრეგაძე ნაციონალური მოძრაობა როცა მოვიდა გახდა ქალაქის პრემიერი პირველ თათბირზე განიხილავდნენ იმას რომ შუქნიშნები არ იყო და სად შეეძინათ აი ესეთი სახელმწიფო ჩაიბარეს შუქნიშნები არ არსებობდა გაის სახელმწიფო ჩაიბარეს სახელმწიფო ნაციონალებმა პოლიციის რომელიც ქუჩაში გაჩერებდა და კოღოს ნაკმენებს ეძებდა შენ ხელებზე რომ რამენაერად მერე ნარკომანობა დაებრალებინა და თუ ვერაფერს ვერ გიპოვი და გეხვეწებოდა რომ 20 ლარის ბენზინი მაინც ჩამისხიო მე ამას მოვესარი ძალიან კარგად მახსოვს ყველაფერი ამნეზია არა გვაქვს და არც ერთს მე მგონი და ნაციონალების დროს რაც ხდებოდა თქვენ ახსენეთ 26 მაისი ხო თქვენ პირადად და 26 მაისს ხდებოდა დიახ, არა, 26 მაისი იყო ანტისახელმწიფოებრივი მიტინგი, ნამდვილად ანტისახელმწიფოებრივი მიტინგი, გრუს მიერ დაფინანსებული დაგეგმილი. იმაზისგან შორს ვარო, ყველა იქ მყოფი მომიტინგე გრუს აგენტი იყო და მის რაღაცა ფუნქციებს და მოვალეობებს ასრულებდნენ, დავალებებს ასრულებდნენ და რაღაცა ფუნქციები გააჩნდათ, არა, ნამდვილად ასე არ იყო, მაგრამ ძირითადი ბირთვი და ორგანიზატორები რომ შეკრულები იყვნენ გრუსთან და პირდაპირ ის ჩანაწერით ადასტურებს, რომელიც ავთენტურია, ის ჩანაწერი ნამდვილად ავთენტურია. რომ ბურჯანაძე რომ ელაპარაკება თავისშვილს, ყველა მიცით ეს ჩანაწერი და რა ხდებოდა თქვენ რაზე გინდა გითხრათ რომ ვინ გასცემდა მაშინ 26 მაისს სამოქალაქო ვინმე პირი ასე გასცემდა როგორ უნდა მოწყობილიყო არა იყო 7 ნოემბერი იყო 7 ნოემბერი მაგრამ იცით რატომ მომიტანე დიახ ის 9 წელში ძალიან ბევრი რაღაცა იყო არ ვიდაოთ იმაზე რომ იყო გასაპროტესტებელი ნებისმიერი მოქალაქის არ გედავებით ნამდვილად არ გედავებით დიახ თქვენ ბოლო 4 წელია რაც ბოლო 4 თვეა რაც გამოჩნდით ეს აქტიურად ის 9 წელი რასაკეთებდა ის 9 წელი მე პირადად აქ არ ცხოვრობდი წასული ვიყავი სხვა წევრები ორგანიზაციის მოქმედებდნენ პიკას კლუბი მოქმედებდა ქუთაისში აკეთებდა თავის საქმეს როცა იყო გასაპროტესტებელი რამე აპროტესტებდა თუნდაც გვირგვლიანი საქმე როცა გასაპროტესტებელი იყო გამოვიდა პიკას კლუბი და გააპროტესტა სადაც გასაპროტესტებელი იყო აპროტესტებდნენ დამიჯერეთ რა ჩვენი წევრები ვინც დღეს ჩვენს გვერდზე დგანან საპროტესტებელს აპროტესტებდნენ და როგორ არ შეიძლება რა ვქნათ ეხლა იყო ომი პირდაპირ მიდიოდა ბრძოლა სახელმწიფოს და კრიმინალს შორის ამ ომს აწარმოებდნენ ახალგაზრდა ბიჭები როგორც იყო ბაჩო ახალაია როგორც იყო დათა ახალაია ვანო მერაბიშვილი ახალგაზრდა ხალხი აწარმოებდა ომს პირდაპირ ომს კრიმინალთან და თქვენ კარგად იცით როცა არის ომი ომში ხდება რაღაცა გადაცნომები, რაღაცა შეცდომები. მე პირადად ნაციონალურ მოძრაობას ამას დიდ შეცდომად უთვლი, რომ ძალიან დიდი ძალა მოხდა, ძალიან დიდი ძალის კონცენტრირება მოხდა ძალოვან სტრუქტურებში და საბოლოო ჯამში ვეღაც პიროვნებებმა ეს ბოროტად გამოიყენეს, ბოროტად ისარგებლეს. და რა თქმა უნდა იქნებოდა შეცდომა, როცა რაღაცას აშენებ, იქნება შეცდომა. ამათ არა აქვს შეცდომა. 2 წელიწადში ყველაფერში გაუსეს ნაციონალურ მოძრაობას. თუ რამე მანკიერი მხარე იყო, აბსოლუტურად ყველაფერში დაწყებული პრემიებიდან გამოწერით, დამთავრებული ყველაფრით, აბსოლუტურად მანკიერი მხარით.
უარესი რა ხდებოდა უარესი აიღეთ ციხეებში რამდენი სუიციდის შემთხვევაა მომხდარი მოდით შევადაროთ 2011 წელს მარტი-აპრილის მონაცემებით იყო 9 სუიციდის შემთხვევა 2014 წელს არის 16 როგორ რაზეა კლება რომელ კრიმინალის კლებაზე ციხეებში ნაკლები ხდება ილაპარაკებს ქალბატონი თამარი მე რა ხდება ციხეებში ხლა არ მინდა რომ უბრალოდ მის სალაპარაკო ვილაპარაკო მე აქ დიახ ჩვენი ბრიგადი თავარი თემა არის კრიმინალი და სახელმწიფო ამ კრიმინალთან დღეს არის გარიგებაში შესული და ამართვინებს კრიმინალის ხელით დღეს იმართება სახელმწიფო ხალხო თქვენ უნდა გაიგოთ რომ ბრუნდებით ნელა-ნელა ნაბიჯ ბრუნდებით 90-იან წლებში და ეს არ არის ხუმრობა ნახეთ ატვირთული სოციალურ ქსელში შავ რაზმელთა ეგრეთ წოდებული ბანდა საპატრიარქო შავ რაზმელთა ბანდა რომლებსაც პირდაპირ რო შევხედე ავტომატი რო ეჭირა ხელში მხედრიონი გამახსენდა იმ წუთში გამახსენდა მხედრიონი ნუ ის ავტომატი ალბათ შეიძლება მულიაჟი იყო და ნამდვილი სულაც არ იყო მაგრამ თვითონ ეს ფსიქოლოგიურად ეს იწევს ამის შეგრძნებას იცით რა არის რა გავცელდა თავისუფალ ზონაში ეს არის სურათი ეს არის სურათი პირდაპირ არა ცალმხრივად იცით აი რატო საუბრობ ცალმხრივად იცით რა არის მე თქვენ გეტყვით ახლა ირმა-ინაშვილმა რა გააუცელა რომ ზონელებს ავტომატები ეჭირათ ხელში ავტომატები ეჭირათ ხელში ხო არა თუ არ გახსოვთ მსგავსი შინაარსის რა რომ ავტომატი ეჭირათ ხელში გამეცით გთხოვ თუ შეიძლება ახლა თქვენ აბრალებთ ისეთ რაღაცა ზონას რომ რომელი არა გენეცო როგორ გეკადებათ მე მანახეთ ერთი ფოტო მაინც სადაც თავისუფალ ზონელებს უჭირავთ ავტომატი ხელში და შევიდეთ ეხლა Facebook გვერდზე მე შეგიყვან განახებ სადაც საპატრიარქო შავრაზელთა ბანდას ნუ ბანდა არის ჩემთვის ისინი არ ვიცი რა ორგანიზაცია ბანდას უფრო გვანან იმიტომ რომ ესე შავებში გამოწყობილები ჩაცმულები და ხელში უჭირავთ ჩემ ხელა რაღაცა პულიმეტისნაირი თუ ავტომატი რაღაც რა არის ეს ვერ გავგი და ეს რა არის ეს არ არის შეშინება ეს არ არის ტერორი ყველაზე თავისუფალ სიტყვაზე არ არის სახელმწიფო პირდაპირ შესულია კრიმინალთან გარიგებაში არ არის ეს ასე როცა კრიმინალები გამოშვებულები ამნისტიის შედეგად პირდაპირ აი თუ გინდათ მე თუ გექნებათ სურვილი აუცილებლად შემდეგ დღეს არა ვარ მაგისთვის შემდეგი ბრიფინგისთვის მე წამოგიყვეთ პირდაპირ გვარებს და სახელებს იმ კრიმინალებისაც რომლებიც სუში და სურათებს რომლებიც ყოველდღიურად დადიან სუში ეგრეთ წოდებული პაიკის მისაღებად რომლებსაც ნარკოტიკებს აძლევენ და ალბათ ნარკოტიკთან ერთად ალბათ ფულსაც უხდიან და მე ასრულებინებენ დავალებებს და იმათ გვარებსაც მოგიტან თუ გნებავთ და თუ გაინტერესებთ აუცილებლად რა და აი ასეთი ხალხით იმართება დღეს აი ეს პატარ-პატარა კრიმინალური დაჯგუფებებით პატარ-პატარა მენტალური აზროვნებებით აი პატარა კაცუნებით იმართება დღეს ცდილობს ბატონი ჰაკიმი და მისი ზოოპარკის დირექტორი პირველი მოქალაქეა თუ რაც არის ზოოპარკის ოღონდ ზოოპარკის მოქალაქეა ის პირველი და არა საქართველოს პირველი მოქალაქე როგორც უნდა რომ გამოიყვანონ კრიმინალების ხელით ცდილობს რასაც ჩვენ გვაბრალებს ზუსტად რასაც ჩვენ გვაბრალებს მთავრობა რომ ჩვენ მიღებული გვაქვს ინსტრუქციები სარფსა და უკრაინაში შეგიძლიათ ნახოთ ყველა ჩვენი წევრის პასპორტები შეგვიძლია წარმოგიდგინოთ, გადავიღოთ და გადმოგიგზავნოთ ნებისმიერ საინფორმაციო საშუალებებს, რომ არც ერთი არ არის აბსოლუტურად ნამყოფი ამ ბოლო ხანებში თურქეთში და უკრაინაში. და ეს არის სრული სიცრუე და სრული ტყუილი, რომ თურმე ვიღებთ დირექტივებს მიხეილ სააკაშვილისგან და ბატონი ლადო სადღობელაშვილი თავის YouTube ინტერვიუში რო ბრძანებს რომ რატომღაც თურმე მილიარდიანი უпроსტოდ მაპატიეთ მილიარდიანი დაფინანსება გვაქვს თემურ ალასანიასგან მილიარდიანი დაფინანსება ამ 500 კაციან ჯგუფს რომელიც ეხლა დავიყვეთ პარტიამ დაკო 5 კაციან ორგანიზაციებად რომლებიც თურმე ტერორს ვაპირებთ და ტერორის დანერგვას ვაპირებთ და ხელისუფლების სვლას ვაპირებთ ზუსტად აი ეს მეთოდი აწყობთ თვითონ აწყობთ ზუსტად დამიჯერეთ ამ თავრობას აქვს გასატარებელი კონკრეტულად არიან ერთი მიზნით მოსულები რომ საქართველოს შეაქციონ რუსეთისკენ შეუქციონ ვექტორი საქართველოს დასვან რუსეთის ვექტორზე ამას ვერ გააკეთებენ ვერანაირად ხელშეკრულება
ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელი ინერციით იყო მოწერილი საქართველოსგან ეს მოგეხსენებათ 80% გაკეთებული იყო წინამთავრობის მიერ და 20% ინერციით გაკეთა ყველაფერი და ამაზე ციცით ისიც ვერ გაიყვეს რომელს უნდა მოეწერა ხელი ბოდიშით ამ გადახოვისთვის მაგრამ რა არის იცით ზუსტად აი ეს რაც ჩვენ დაგვაბრალეს რასაც ჩვენ გვაბრალებენ თვითონ აკეთებენ ამას ქმნიან 5 კაციან ჯგუფებს დამიჯერეთ რომ შექმნან არეულობა გამოიწვიონ სამოქალაქო დაპირისპირება ერთმანეთს შორის ახალგაზრდებს შორის შექმნან ისეთი ფონი რომ თითქოს საქართველოში ხდება კატასტროფა რომ დავერიოთ ერთმანეთს გავიმეოროთ 30 სექტემბრები ბევრი 30 სექტემბერი ჭირდება დღევანდელ მთავრობას რომ გადაფაროს თავისი წარუმატებლობა თავისი უუნარობა და აი თავრობა რომელიც არაფრის მკეთებელი არ არის აბსოლუტურად არაფრის გარდა იმისა რომ ისიც კი არ შეუძლიათ რომ ბოდიში და 10 კატი გააკეთონ ნორმალურად რა პირდაპირ იმდენად შტერები არიან რომ ადგენდა 140 მილიონი პირდაპირ ჯიბ გამოიწერეს და ჯიბ გადაინაწილეს პირდაპირ პრემიად გამოიწერეს ჭკუაც კი არ ქონდათ როგორმე ისე გაეკეთებინათ რომ გვიან მაინც გაიგო საზოგადოებას აი მაგის ჭკუაც არ ეყოთ წერა კითხვის უცოდინრებისიან გამგეობებში შეგიძლიათ მიგიყვანოთ და განახოთ პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ ამბანს რომელი იტყვის თავიდან ბოლომდე რა ქართულ ამბანზე მაქვს რა საუბარი დამიჯერეთ 80%-ს არ ეცოდინება ქართული ამბანი და ხო რაზე მინდა კიდე ერთი გავამახვილო ისევ დაუბრუნდები კრიმინალს ზუსტად აი ამ ჯგუფებით ზუსტად ბატონი ივანიშვილი ღარიბაშვილის მეშვეობით ჩიკაიძე რა თქმა უნდა აქ პეშკაა და ახმოვანებენ რაღაცა შინაგან საქმეთა მინისტრი კი არ არის უბრალოდ ჰაკიმას გამხმოვანებელი სამინისტროს პირველი მინისტრი შეიძლება ასე უწოდოთ ფიგურა ალბათ რაღაც რა ვიცი პაიკი არის მოკლედ გამხმოვანებელი ამათი შიზოიდური აზრების და ეხლა ეს ხუმრობაში მივედით იქამდე რომ რეალური საშიშროება დგას რომ დღეს ოპოზიციურად განწყობილი სპექტრის მიმართ დაიწყოს დევნა დაიწყოს სერიოზული დევნა ამასინათ მე ჩემ გვერდზე ავტვირთე გააჩერეს ჩემი შვილი სულ არაპოლიციის მანქანით გააჩერეს ბავშვებთან ერთად საღამოს გავაგზავნეთ ტელეფონზე ჩასარიცხად სახლის ქვევით მოქვს ტელეფონის ჩასარიცხი აპარატი გააჩერეს მარტო რატომღა ჩემ შულს გადაუგეს სურათი მარტო ჩემ შულს შეეკითხეს რა მამამისი რა საქმიანობდა და დანარჩენებს არავისთან კითხვა არ ქონიათ რა არის ეს არის უბრალოდ აი მუქარაც კი არ არის ეს მარაზმი აი მეცინება ეგეთ რამეებით პიკასოს კლუბს ვერ შეაშინებენ ვერც იმით ვერ შეაშინებენ რასაც აპირებენ აი ახლა დაპირისპირებას ახალგაზრდობის ერთმანეთთან დატაკებას და მე მაქვს ინფორმაცია რომ 23 ნოემბრამდე 11 წლის თავს აპირებენ დაამტყიონ ძალიან დიდი არეულობა და რა თქმა უნდა მთავრობას უნდა რომ აი ამ მობილური ჯგუფებით დაამტყიოს და მოახდინოს ძალიან დიდი არეულობა რომ როგორმე რამენაერად მოხდეს ისე რომ ნაციონალურმა და გადაბრალდეს ეს ყველაფერი ნაციონალურ მოძრაობას ასე რომ ერთი სიტყვით ბოლოს ეხლა რასაც შევაჯამებ მინდა ვთქვა რომ თქვენ იმიტომ მოგიწვიეთ რომ იცოდეთ რომ არის მზადდება აი ესეთი თავდასხმები მზადდება მობილური ჯგუფების მთავრობის მიერ მართული აი ამ არასამთავრობოების მიერ ორკაციანი არასამთავრობოების მიერ რომელიც ეხლა ეს ფოკუსი ვიცით როგორ კეთდება ალბათ ყველამ ორკაციანი არასამთავრობო უცებ 2000 კაციანად ალბათ ყველამ კარგად ვიცით ეხლა ფინანსები თუ არის დღეს საქართველოში გაჭირებულ ადამიანს ნახავენ და გადაუხდიან და მიიყვანენ და აყვირებენ რასაც არიან ალბათ მიჩვეული იმიტომ რომ ასე მოიგეს ბოლო არჩევნები ბოლოს წინა და 1 ოქტომბრის არჩევნებზე არ მაქვს ლაპარაკი ნამდვილად 1 ოქტომბრის არჩევნები მოიგეს და ეს ნაციონალურ მოძრაობამაც აღიარა და ხაზი გაუსვა თავის წაგებას მაგრამ დანარჩენი არჩევნები იყო მარაზმი ბოლო ქალაქის მერის არჩევნები იყო აბსოლუტური მარაზმი იმიტომ რომ გამოიყვანეს თუ ვინმე ლოთი ყავდათ სასმელს აძლევდნენ თუ ვინმე ნარკომანი იყო გამოათრიეს და წამლის ფულები ურიგეს და წამალი უკეთეს დამკვირვებელი ვიყავი 35 უბანზე და პირდაპირ ყველა მოხუც რომელიც შემოდიოდა 90% მოხუცებულისას პენსიონერს ეჭირა ერთი და იგივე აპარატი ფოტოაპარატი რომ გადაეღო რომ ხაზავდა 51-ს უბრალოდ ამას ვერ ამბობდნენ კამერის იმიტომ რომ კერძო საუბარში ყველა ამას აღიარებდა ასე გახდა ნარმანია მე
მიუვარდნენ ოპოზიციურად განწყობილ სპექტრს არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ ჯგუფებს მიუვარდნენ როგორც მოხდა თავისუფალი ზონის შემთხვევაში გამოიწვიონ ეხლა ყველას არ შეუძლია მოითმინოს ეხლა ადამიანს ქართველი კაცის ბუნებიდან გამომდინარე დედის და ოჯახის გინება და ცოლ-შვილის გინებას ქართველი კაცი გულთან ახლოს მიაქვს ქართველ კაცს ეს ყველაფერი და შეიძლება ვერ მოუთმინოს და მოხდეს ხო შემოხლა ხელის დარტყმა და აი ამით ეს იაპირებენ 23 ნოემბრამდე ისე დაძაბონ მდგომარეობა რომ შემდეგ ალბათ ყველანი ვიხილავთ რა პროცესებიც განვითარდება იმიტომ რომ ნამდვილად არ აწყობთ ამათ მაიცერ 2016 წელი ამათთვის არის კატასტროფის წელი იმიტომ რომ ვერანაირად ვერ მოიგებენ არჩევნებს და მხოლოდ ერთადერთი რამით არეულობით აწყობთ და კრიმინალის აი ესეთი კრიმინალის ფონით აწყობენ გავიდნენ და გადაფარონ ყველა თავიანთი პრობლემა ერთი კვირაც არ არის გასული ამ ფაქტთან დაკავშირებით და მოხდა გამიზნულად ახალგაზრდა ბიჭის ლიკვიდაცია, რასაც დღეს პოლიცია გვიმტკიცებს სასაცილოა, სადაც დევნა მიმდინარეობდა, იქ იყო ჩიხი და რასაც თვითმხილველებიც ამბობენ და ექსპერტებიც ეთანხმებიან, რომ გამაფრთხილებელი გასროლა ახლა ჩვენ ახლა აქ იქიდან უცხოპლანეტელები არა ვართ და ვიცით გამაფრთხილებელი გასროლა ხდება ჰაერში, ხო? და ეს ადამიანი არის ლიკვიდირებული პოლიციის მიერ და ზუსტად ეს არის პირდაპირ თავში დამისნებით და ზუსტად აი ეს გახლავთ სიძულვილის ენის გაგრძელება, რასაც ბატონი არჩილი ლაპარაკობდა, აღნიშნავდა. და იცით რა არის, აი არ შემიძლია არ აღნიშნო იმ უამრავი ადამიანის გვარები, რომლებიც არ არიან მაგალითად ვაზაგაშვილები, არ არიან გირგულიანები, არ არიან რობაქიძეები და არის დამალული, მიხვდით, რახან არ არის ესეთი რაღაცა პერმანენტული აქციების სახე არ აქვს ის რაც მაშინ იყო, აი წლების მანძილზე, ხო? და აპელირებდნენ ამ თემებით. პენიტენციალურ სისტემაში თვითონ რაც ხდება და საერთოდ რაც ხდება კრიმინალში, აი თქვენ მინდა დაგისვათ კითხვა ზუსტად, როდის გახსოვთ დაუთოების ფაქტი, რაც მოხდა. ყოფილა ზუსტად იმ 9 წლის მანძილზე და რაც ეხება კიდურების დაუთოებას. ბავშვის დაუთოებას. მე გეუბნებით რაც ეხება დაუთოებას და რომ მე ზუსტად ახალგაზრდა ბავშვის ჩაწყლის ფაქტები ის ახალგაზრდების ჩაწყლის ფაქტები რო გვახსოვს ის ბავშვები იყვნენ კრიმინალები როგორც ვიცი და მიდიოდნენ ხალხის დასაჯახებლად. დიახ, ზუსტად თავარი სათქმელი ის არის, კი ბატონო, თავარი სათქმელი ის არის, ზუსტად თავარი სათქმელი ის არის, რომ აი უამრავი ფაქტები იმალება, ასე ვთქვათ, არ არის აი რაცა თქვია, როგორც იყო იმ წლების მანძილზე გამომზეურებული და ზუსტად ჩვენ ამას ვამბობთ, რომ არც ერთ ფაქტს არ დავტოვებთ გამომზეურებლად და ამას მოყვება ზუსტად თუნდაც აქციები იქნება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აღარ იქნება ესე მიჩქმალული ესეთი ფაქტები ის რაც ხდება პენიტენციალურ სისტემაში და ის რაც ხდება და ჩვენ უბრალოდ მოქალაქეებს აი ამ ბლეფით რაც არის რომ კრიმინალმა იკლო ხო აი რაც არის სრული ბლეფი ჩვენ ამითი ბოდიში რა არ დავბოლდებით რო იტყვიან რა პირდაპირ გეტყვით რა თქმა უნდა დიახ და პირდაპირ გეტყვით რომ ამ ქალაქში ცხოვრობ და ყველას გვაქვს ასე თვალების და ყურები. ყველა ხედავთ რაც ხდება და კიდევ მე მინდა ეს დავასრულე უკვე რაც იყო და მე ერთს ვიტყოდი რომ ჩვენი კლუბი არ გვიშუქებთ აქციებს გვინდა რომ ცოტა აი მაგაზე გითხრათ. დიახ 10-ში გვაქვს 8 საათზე ეს ხა მორჩა ანუ ჩვენი ბრიფინგის თემა და
უბრალოდ ვიტყვი რომ 10-ში გვაქვს 8 საათზე მატროსოვის ციხესთან ვანო მერაბიშვილის ხარდასაჭერი აქცია. ის არის წმინდა ფრანცისკეს დღე, კათოლიკოები წმინდანია, რომელიც იყო მფარველი პატიმრების და ანუ პატიმრების ჩაგულთვა და პატიმართა და გვაქვს 8-ში 10-ში 8 საათზე თუ მოგზაურობთ ძალიან ლამაზი პერფორმანსი ხარდასაჭერი არა მარტო ვანოსი არამედ უამრავი პოლიტიპატიმრის თანამებრძოლები და თანამოაზრეები რა თქმა უნდა ზურგდაკნები არის ხალხი ვინ შემოგვიერთდებიან შემოგვიერთდებიან